ერთ რამეს რომ ვესიქ ხარანაულმა თქვა ერთხელ ძალიან კარგი ძალიან კარგია დღესასწაულებს რომ ვესწრებითო და ხანდახან ერთმანეთსაც დავესწროთ ხო აი ჩვენ დღეს ერთმანეთს ვესწრებით ერთმანეთს მოუწყოთ დღესასწაულები ერთმანეთს ვესწრებით და ეს დღე იყოს ერთმანეთთან დასწრების დღე მადლობა ჩვენაზე უცბად რომ შეგვეხმიანე და მხარი დაგვიმშვენე ქალებს კაცებს მოვიდეთ მგზავრობას დავლოცავშილო დაიხარ ძებო ჯამთელა და ბედნიერად იყავი ჯამთელად იყავი ზამშვიდობის და კონდეს და კარგად იყავი და მრავალჯერ გენახოს ერთი მორი ხო თორე მე კი არა არა ბაბო თქვენც გასაგები არა მაგრამ მოგდა ერთი ჩაღირებული ჩაღირებული ვიდაო იქო გაგიმარჯოს კარგად იყავი ჯამთელად იყავი და ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ აგახაროთ მერცმა ბევრჯერ შეგვახვედროს ერთმანეთს ხინშიც ნუჭირი გვაშოროს უფალმა მაგრამ მაგდროსაც აუცილებელი ყველაზე მნიშვნელოვანია მაგდროს შეხვედრები და ღმერთს თხოვროს სულ ბედნიერი გახარებულიყავი და რა ვიცი ერთად ყოფილიყავით ყველა და გვეღარეს ერთმანეთით რა ჩვენი მეგობრობით კარგად იყავი და დალოცილიყავი იხარე იმრავლე ძალიან მიყვარხა შენ თიკოსთან ერთად ილამაზეთ იმზეგზელეთ და სიკეთე არ მოგაგვარდა. ცოტა ხნით შევხით ერთმანეთს, მაგრამ მაინც მოასწარით საერთო ახლობლის გამონახვა და ვიცი რომ მომავალშიც გაგზელდება ხოდიშთ რომ ადრე მივდივარ და მაპატიებელი ხარ. მადლობა ყველაფერს.